ქართველი მოკრივეები ლონდონის 2012 წლის ოლიმპიური თამაშების ლიცენზიებისთვის ბრძოლას იწყებენ საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს და საქართველოს ეროვნულ ოლიმპიურ კომიტეტთან. შეთანხმებით შედგენილია 2011 წლის სამუშაო გეგმა, რომლის მიხედვითაც სპორტსმენები ორმაგ დაფინანსებასაც მიიღებენ. ეროვნულმა ნაკრებმა მზადება ბაკურიაში 16 იანვრიდან დაიწყო. შემდეგ გუნდი გაემგზავრა ბულგარეთში, სოფიაში ორკვირიან ერთობლივ შეკრებაზე, რომლის დასრულებისთანავე მონაწილეობა მიიღო სტრაჟას საერთაშორისო ტურნირზე. ქართველი მოკრივეები თურქეთში ევროპის ჩემპიონატზე გამოვლენ, შემდეგ კი ბაქოში მსოფლიო ჩემპიონატი გაიმართება, სადაც ოლიმპიური ლიცენზიების გათამაშება. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ერთგვარი პრეზენტაცია მოგვეწყო მიმდინარე წლის, თუ რას აკეთებს კრივის ფედერაცია და წამდგარიყავით კრივის მოყვალთა წინაშე, ფართო საზოგადოების წინაშე, თუ რა არის დაგეგმილი, როგორ მიმდინარეობს ეროვნული ნაკრების მზადება. დღეს დასკვნით ეტაპს გადის დუშეთის ბაზაზე, ოლიმპიურ ბაზაზე, საიდანაც შემდგომ გაემგზავრებიან ევროპის ჩემპიონატზე და მე ვფიქრობ საკმაოდ წარმატებული უნდა იყოს ლევანდელი წელი, წლის ბოლოს რა თქმა უნდა, ჯერჯერობით რა თქმა უნდა ევროპაც ემსახურება იმ დიდ მიზნას, რასაც მსოფლიო ჩემპიონატი ქვია.